გამარჯობა ჩემო მეგობრებო, ყველა სიხარული და ბედნიერება. პატარა ჩეპე მომივიდა. კოლორადო შტატში ვიტრიალი ორი დღე ისეთ ლამაზ ადგილებში ვიყავი. ისეთი კაი კადრები გადავიღე, აი ყველა ვინც კი ცდილობს კოლორადოში ჩამოვიდეს, ცდილობს მაგ ადგილებში მოხდეს. მინდოდა დამედო ეს ყველაფერი და დავაჭირე რაღაც კნოპკას ტელეფონზე და ვიდეოები გაქრა. ცუდი ის არის, რომ ორ-სამ კვირაში თოვლი დაიდება იმ ადგილებში და იმედია მოხდები და აღვადგენ იმ საბიცილებს, რაც მე გადავიღე, რაც მე დავინახე. Ну, расიც. Самогодёт, ახლა ჩვენ გადავივლით არანაკლებად საინტერესო штатს Wyoming-ს, რომელიც 3500 მეტრის სიმაღლეზე იმყოფება ზღვის დონიდან. ძველი штатია და არც ერთ ტრაილერებს ვოლებს არ უყვართ ეს штатი. ყველა ცდილობს, რომ თუ აქ შესაძლებლობა დღის განმავლობაში გაიაროს და მოშორდეს ამ штатს, იმიტომ რომ შეიძლება აი თუ კაი ამინდია და უცხო ნახევარსაც ისეთი ამინდი, ისეთი ქარიშხალი და ისეთი ქარიშხალი ავარდეს, რომ პრობლემები შეგექმნას. აი რასაც ახლა მე ვაკეთებ. Ну, რაც შეიძლება მალე დაავთორო ეს штатი. Штати Юта, სადაც ჩვენ ვაპირებთ შესვლას, მაგრამ 70 მაილი მაკლია, რომ გავიაროთ ეს მანძილი, მაგრამ ქეცნობრივად დაძაბული ვარ. და რატო? ადრე რომ მითხრეს, მე ამჯეროდა მაგ ჩემი თვალით ვნახე, რასაც ეძახიან სატანის ამოსუნთქვას. და რა არის ეს სატანის ამოსუნთქვა? ხარ აი ესეთ კაი ამიჩი და მომენტალურად უცბად ამოვარდება ქარი და ისეთი ძალით ამოვარდება, რომ შეიძლება მანქანა გადააყირავს. ეს ადრე რომ მითხრეს, ამჯეროდა მე ამის, მაგრამ მე თვითონ მოვესწარი ორჯერ. კარი ამოვარჯი საჭეც ის დავიკავე, ეს მაინც ჩემი მანქანა დიდია და წინ ვინც მიდიოდა ორი მანქანა ის ორი გადაყირავთ. ამას ეძახიან სატანის ამოსუნთქვას. ადგილობრივი მოსახლეობა ყოველთვის ფრთხილობენ ამ სიტუაციაზე. აი მეც ახლა ასე თუ ისე ვიძაბები, რომ ამენერად დავამთავროთ ეს 70 მაილი და შევიდეთ უკვე შტატ იუტაში. დინებიდან გამოდის ხოლმე, ახლა ხო არის ეს კლდოვანი კანიონების სახე და ეტყობა რაღაც ბუნებრივი რაღაცა იბადება და ქარი გამოარტყავს ხოლმე. მე თვითონ მოვესწარი, ისეთ ეფექტური იყო მამაგზე რაც გადაიღება რაღაც. აი ესეთი ვერაგის შტატია ეს Wyoming-ი. აშალი ქვები ეს ქარისგან არის დანგრეული და ჩამონგრეული და მთელი უბედურება. ეს სილამაზე კია, მაგრამ ძალიან ვერაგის სილამაზეა. ცოტა დაგჭირდა, ცოტა 60 მაილი და შევა იუტაში. სტატი იუტა. ამ შტატს იმ ინდიელთა საპატიცირო დაარქვეს, ვინც აქ ადრე ცხოვრობდნენ, აქ ცხოვრობენ იუტას ტომის ინდიელები. თუმცა იუტაზე რო ვიწყებთ ლაპარაკს, ყველას ახსენდება მორმონები. ვინ არიან ეს მორმონები? მე პირადად პირველი მორმონი ვნახე 90-იან წლებში საბჭოთა კავშირში, რომ დაინგრა. ეხსენებათ, ალბათ თბილისში დადიოდნენ ასე სიმპათიური ბიჭები თეთრ პერანგში. წვილად დადიოდნენ ხოლმე და რომ მოვიდოდნენ ხოლმე, მე ბიბლიაზე გიწყდნენ ლაპარაკს. მე იოღოველეს არ ვიცახი, აი თეთრი და მაშინ მორმონები ვართო, რომ მითხრეს, ვერ გავიგე რა, აი ვინ იყვნენ ეს მორმონები, მაშინ მოგეხსენებათ, თქვი ეს ახალი ხილი იყო. და მე 2-3 წლის წინ მომიწია უკვე მარიოჩი მუშაობა. სასტუმრო მარიოტი და მოგესალმებით, სასტუმრო მარიოტი, ისი პრობელის ბიდ მარიოტი, ეს ყველაზე ერთ-ერთი ცნობილი მორმონი, ამორმოთა ამაყობენ მორმონები ამ კაცით. და იქ ყველა სასტუმრო ნომერში იყო ხოლმე ბიბლია. მე დავინტერესდი, რა განსხვავება, რატო რა უნდა, როგორ უნდა და ასე თუ ისე მაინც ბოლომდე კარგად ვერ გავერკვიე, მაგრამ მიახლოებით მაინც გეტყვით. 1830 წელს იყო ასეთი სმიტი, ნიუ-იორკში ცხოვრობდა, რომელმაც განაცხადა, რომ მას გამოეცხადა უფალი და იმ საიდუმლოებებს ეტყოდა ყველაფერს, რაც ადამიანებმა არ იცოდნენ. ამან დაიწყო ქადაგება და დაარსა მორმონთა ეკლესია, ესე იგი, რო გაშიფრო, ნიშნავს ქრისტეს ბოლო
მოწამეთა ეკლესია, აი ესე შიფრა. ფაქტურად თითქმის ბიბლიას მიყვებიან, მაგრამ თავისებურად ხსნიან ყველაფერს. კი სამებას აღიარებენ, ძლებს და ასე სასულიერო პირებს არ აღიარებენ და მიყვებიან იმ შმიტის პროპაგანდა აგიტაციას, ასე რომ ვთქვათ. და შმიტის ისტორია რო წაიკითხოთ, ცოტა შარლატანი ტიპი იყო, უყვარდა ბევრი ფული. ნიუ-იორკიდან რო გამოაგდეს ნიუ-იორკის შტატიდან, მერე გადმოსახლდნენ ჩიკაგოში, მიმდევრები ყავდა. ერთი პერიოდი ჩიკაგოს მერიც კი გახდა, წარმოიდგინეთ. რაღაცა და მიდევდა ეს ხალხი ამას და სულ რაღაცებს ხადაგებდა, რომ მე აი წიგნიც ვიცი სად არის ეს რჩევები ღმერთის და ამ რჩევების მიხედვით მართავდა ამ ხალხს. და ძალიან ბევრი მიმდევარი გახვა. მე ჩიკაგოდანაც გამოაგდეს, იმიტომ გადასახადებს არ იხდიდნენ. მე ხადაგებდა მრავალ ცოლიანობას და წამოვიდნენ დასავლეთ ამერიკისკენ, სადაც ველური ამერიკისკენ და დასახლდნენ იუტაში. აი მე უკვე ამ ჰორმონებმა ძალიან განავითარეს და ახლა ჩვენ მივალთ ჯერ კიდევ ვაიომინგში, ახლა დამჩა სულ რაღაც 10 მაილი და მივალთ იქ, საიდანაც იწყება იუტა. ეგ მოგიყვებით უკვე როგორ მოდიოდნენ ეს ჰორმონები ამ შტატისკენ. აი ელექტრო ჰაირის ელექტრო სადგურების ფრთები, რამხელები. შევიდა რო უყური პატარაჭად სადროს. და დავამთავრეთ უკვე ვაიომინგი და შემოვედით იუტაში. ეს სამი შტატი, კოლორადო, იუტა და არიზონა ერთმანეთს ეჯიბრებიან, თუ რომელი შტატი უფრო ლამაზია. ეხა გემონებაზე არ დავობენ, მაგრამ მე მაგალითად კოლორადო მიჩემნია თავისი ხავით, თავისი ზომიერი კლიმატით. თუმცა ეს სამივე შტატი ერთ მთათა სისტემაშია და აი წითელი მთები, აი ხა მივალთ, სხვადასხვა განლაგებით არის განლაგებული და ისეთ ლამაზ ფორმებს იძლევა, არ ვიცი, ეს რაღაც ხელოვნების ნიმუშია. სამწუხარო ჩვენ იქითკენ არა მგონია რომ მოხდეთ, მაგრამ თავი შეიძლება მოხდეთ, თვითი მოხდეს და დავათვალიეროთ. აი ფეთა სისტემა, აი ყველგან ერთია, ნუ განსაკუთრებით, ნუ არ ვიცი, ისინია ნაკძალებია, სადაც ისეთი შთამბეჭდავია, ნუ რავი, თუ გაგვიმართ და მოხდით იქაც, ძალიან მაგრამ გესიამოვნება. გავჩერდები და უფრო ახლოს დავათვალიერე. დავტკბეთ ახლა, ფეხით გავიაროთ ამ ადგილებში. ძაღლები ყველას უყვართ ამერიკაში. აი საწყალია, ხუთი ძაღლი. აი სამივე შტატის დამახასიათებელი ფერია, აი ესეთი წითელი ფერის მთები. წითელია, წითელი ძალიან. იუტა პირველ ადგილზეა სპილენძის მოპოვებაში. თუმცა ეს ქანები სუსავსია ამ სპილენძით. და იქით რომ გადიხარ, ფაქტურად პატარა შტატი არ არის და ქარი მოქმედებს რაღაც 1000 წლების განმავლობაში იცლება და იქ ისეთი ლამაზი ფორმებია. აი ძალიან მინდა რომ იქ მოხვდეთ. და დავტკბეთ იმ სილამაზით. არის ასეთი ტურისტული კომპანიები, თავაზობენ ვერტფრენის მოვლას. და აი ვისგანაც გამიგია და მომისმენია, ნამდვილად დღეს გადაიხადო ის. დიდი თანხა, მაგრამ იმ ხილა შტაბეჭდილებას იღებ, რომ ღირს. ახლა გადავიდეთ მორმონების ამბავში, რომელიც საკმაოდ საინტერესოა. ყ
ყოველთვის მიკვირდა ხოლმე, რომ ამერიკას რო იპყრობდნენ, იპყრობდნენ, რომ მოდიოდნენ ახალ ადგილებში, რა ენერგია და რა ენთუზიაზმი ქონოდ. და აგერ არის ასეთი ისტორიული მომენტები, წერია როდის მოვიდნენ ეს მომენტები და როგორი ტრანსპორტით სარგებლობდა. დროგი. Мне адре акац вар на опути. Авраам хелакзес модиуда, ахат амоидгинет. Амосолет Америкида модихар ам транспортац. Танамедрой транспортит модихар да бузгунебда. Транспорти дроивли ра икнеба. Дроги. А мухрчиц кониат. А гинари. Ама шевхте. Тавит сорши засовне. Мне адвен гасасвили ყოფილა. Смотри, тихо. Амцро. Мне адвен. Опа. О. Агер ყოფილა. Мухручки из Азиаце. Ამ ხელა ტერიტორიაში. აი ესე მიდიოდი. აჩუ. აი ამორტიზატორიც ქონია, მაგრამ მე ფუზგუნემ წელი მткиვა წელი და წამედგინ ახლა ამდენი უნდა გაევლო ახლა ამ დროქს. ეს გამოვლობაში ალბათ 30-20 კილომეტრი ხო? აი მე რაღაცა ჩხრიალის ხმა მესმის. ეს უკვე აღარ მომწონს. ჩხრიალის ხმა ადრე კოლორადოში რომ დამემართა გველი ჩხრიალა გველი სად მიხვარა რე ახლო მახლო რაღაც ჩხრიალეს უკვე დავიძაბე ეს სიცხე არ არის მაინდა მაინც არა წამოვალ უკან წამოვალ ვერ გავრისკა დავიხედოთ გამოვიხედოთ ციკარა აი გესმით ხმა სავარაუდოდ იქით გველია უკვე მოდი მე აქით გადმოვა შარის თავი ნამდვილად არ მაქვს ნა ბილიგზე თუ გადმოვიდა სათოთ გველი ერიდება ადამიანს განიშნებს ესე იგი მანიშნებს რაღაც ახლოს მივედი ბუჩქებთან და ახლა გადმოვედი აქეთ, არა მგონი ახლა აქეთ წამოვედი. ისინებული რო ვარ, კაცო, გველი კი არ არის, აგერ ამხელა პეპელა ეს ფჭირჭინებს, სადაც. აბა ხტი. არა, არა. ა. კალია ყოფილა, ნახეთ. ოპა, აი ახტა და ეს უშევდა ხმას. აი მომეშვა, წითელი კალია დაფრინა, დრო დაფრინავს ის ხმას უშვეს. ცოტა ესეთი აფი არა აქვს როგორც ჩხრიალა გველს კოლორადოში დამემართა მაგრამ აი ეს მოვერიდები გამოვალ გვერდზე აი დავიწყეთ იუტა და განვარდოთ გზა სოლტ ლეიკ სიტისკენ ეხლა გარდა მთებისა იუტაში არის სოლტ ლეიკი ანუ მარილიანი ტბა ფაქტობრივად ეს ქალაქიც მაგის აპატიციონურად არის აი იქ სავარაუდოდ მოხვდები სადაც დიდი მარილი საბადოა და ისიც საკმაოდ დიდი შტამპი შტავი. წავედით განვაგზოთ და ვილაპარაკოთ მორმონებს. ჩემი აზრით რაც არ უნდა მაგარი ტიპი იყო. ამ გველს რო დაინახავ, მგონია კარგად იძნო თავი. სუხმები მესმის ახლა და ახლა გაფაციცებით უყურებ გზაზე რო არ გადმოსრიალდეს, მაგრამ არ ამგონია რო გადმოსრიალდეს. კიდე კაი ეს ამერიკელები, მაინც რა პრაქტიკული ხალხია. ჩემი მანქანა ეგერ დგას. ცოტა დამცე, ცოტა და მივარ უსაფრთხო ადგილას. მორმონები საკმაოდ შრომის მოყვარე ხალხი აღმოჩნდა. ძირითადად სოფლის მეურნეობით არიან დაკავებულები, მე სპილენძი
წარმოება და ნედლოურის წარმოება დაიწყეს. საერთო ჯამში ძალიან მაგარი შტატია, მე რომ ვკითხულ, მაგრამ მომწონს. და რატო? ეხლა რა უნდა გაგიკვირდე შენ? ამერიკაში მომსახურეობა, ხო? კაპიტალისტური სამყაროა და კონკურენტები და სერვიზი მაღალ დონეზეა. აი იუტაში ორჯერ უფრო მაღალი დონეა ვიდრე მთელ ამერიკაში. აი სადაც არ უნდა შეხვიდე, კაფეში, მაღაზიაში, აი გადაკვირდებიან ზე. იცით რა რას მაგონეს, ალბათ დამეთანხმებით, აი როგორც თურქეთი ევროპაში. რა ჰოლანდია, რა გერმანია, რა ვიცი, ესპანეთი. თურქეთში რომ მომსახურეობა იციან და გემსახურება გინდა რესტორანში, გინდა სასტუმროში. აი ასეთი მიდგომა. არ ვიცი ალბათ ეს რელიგიის ბრალია თუ ამათი ცხოვრების წესით, მაგრამ ძალიან კაი მომსახურება იუტაში და ეთყობა კიდევ. 19 საუკუნის, ანუ ბოლოში 20 საუკუნის დასაწყისში მრავალცოლიანობა აკრძალეს, ფედერალური მთავრობა იბრძოდა, მაგრამ ეხლა ამჟამად ისე გავრცელებული არ არის, მაგრამ აი სოფლებში და აი ასე მიყუჭულ ადგილებში მრავალცოლიანობა ასე ვთქვათ გავრცელებულია. თუ გახსოვთ ჩემი პირველი სიუჟეტი 3 თვის წინ იუტაზე მქონდა, თვას უჭამენ ეს სიტყვით რა, ეს ორთოდოქსი მორმონები მაინც მრავალცოლიანობას გადაგებენ, თუმცა კანონით ისჯება. მოდის და რა ლამაზი ფერებია. მაშინ წავიკითხე რომ ეს მორმონთა მიმდინარეობა 20 მილიონი ადამიანი მისდევს თემ სოფლიოში და თვითონ ეკლესია საკმაოდ ძლიერია ფინანსურად. არ ვიცი ახლა ქალაქში თუ შევედი, აი გაჩვენებ და სოფლებშიც აი ესეთი წვეტოვანი ეკლესიებია. შეიძლება ეგერ ხედავთ როგორი წვეტიანი სოლისებრი ისაა გუმბათი და თითქმის ყველა სოფელში, ყველა დასახლებაში აი ესეთი ეკლესიებია. ეს რას მაგონებს, იცი? აი ისლამურ ქვეყნებში რომ მეჩეთებია ყველგან მოდებული, აი ესია. ჩემი ვარაუდით ისლამი ხო რო გადათარგმნა ხო მორჩილია, თქვა მუსლიმური რელიგია, უფრო მორჩილებისკენ მიმართულება, მორჩილები თვითონ ისლამის მორჩილებას ნიშნავს და სავარაუდოდ მე მგონია აი ეს ეკლესია ძალიან დიდი გავლენა აქვს მოსახლეობაზე და აი ესეთი მორჩილი ის არის, აი დამჯერი ბრევლი ხარ რა რო იტყვენ, ახლა არ ვიცი ლება არასწორად, მაგრამ აი დამჯერი ბრევლი ყავს, ყველა მორჩილი ბრევლია, ყველაფერზე რო კონფლიქტური ბრევლი არ არის და საერთოდ მორმონები ფაქტურად წვითავენ სახელმწიფოში ყველაფერს. აი შეიძლება ოფიციალურად არა, მაგრამ მართავენ მთელ შტატს. ვიდეო ცოტა ძელი მომივიდა, ახლა მე შევწყვიტავ საუბარს და უკვე მეორე ნაწილზე გადავიღებ თუ რაღაცა საინტერესო შემთხვევა. შევდივართ სოლტ ლეიკ სიტიში და იმ ოლიმპიურ ქალაქში, როდესაც ოლიმპიადა ჩატარდა. ნახოთ შემდეგ ნაწილში.